მაგარი თემი. ძალიან გახარებულები ვარ. და ჩვენ თვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი თემი თავის მხრივ. ჩვენი გუნდის წარმატებაზე უნდა ვისაუბროთ. მაყურებელი ხედავს ჩვენი გუნდის წევრებს ახლა, მას შემდეგ რაც გაშლით კადრს. მოკლედ მანამდე გეტყვით, რომ ჩვენ არაერთხელ გამოხმაურები ვართ იმ სოციალურ პრობლემებს, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს და მათ ყოფა ცხოვრებას უკავშირდება და ალბათ მაყურებელს დამეთანხმება, რომ აი ამ თემაზე ხშირი და ხმამაღალი საუბარი არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი სპეციალურ საჭიროების მქონე ადამიანებისთვის, რომ მათი ხმა ყოველთვის ისმოდეს საზოგადოებაში და სწორედ აი ამ მიზანს ემსახურება ორგანიზაცია მაგ ჯორჯია, რომელიც გარდა ბევრი სხვა მნიშვნელოვანი პროექტისა ყოველწლიურად აცხადებს მოკლემეტრაჟიანი ფილმების კონკურს, რომელშიც მონაწილეობა წელს ჩვენი გუნდის წევრებმაც მიიღეს და ფილმი სმენის არმქონე ბერაძეების ოჯახის ცხოვრებაზე გადაიღეს, მათ ყოველდღიურობაზე და პრობლემებზე მოგვიყვნენ, ასევე 12 წლის მათეზე, რომელიც სწორედ აი ამ პრობლემების ოჯახისთვის შემსუბუქებაზე ყოველდღიურ რეჟიმში ფიქრობს და ცდილობს და სწორედ აი ეს ფილმი სახელწოდებით ყველგან ვართ ერთად გახდა ჟიურის ერთ-ერთი რჩეული და დანარჩენს უკვე როგორც ფილმის შემქმნელების, ასევე მისი გმირებისგან მოვისმენთ. ახლა სიამოვნებით წარმოგიდგენთ უკვე დიანა ჯანაშიას, მაგ ჯორჯიას, ოჯახისა და თემის სერვისების კოორდინატორს, ჩვენი გუნდის წევრებს, თუ ჭირდება არ ვიცი გაცნობა, მაგრამ მოდი ტრადიციას ნუ დავარღვევთ, ნინო მჭედლური, დილა მშვიდობისა საქართველოს ჟურნალისტი და ამ შემთხვევაში რეჟისტორი, ნინო ლაშა მებურიშვილი, მემონტაჟე და ოპერატორი და გიორგი გეთია, ასევე ჩვენი უსაყვარლესი ოჯახის წევრი და ოპერატორი და უნდა გაგაცნოთ ბერაძეების ოჯახიც, რა თქმა უნდა, რომლებიც შეიძლება ითქვას, რომლის გარშემოც არის ეს ფილმი შექმნილი, თამარ ბოხუა, იონე ბერაძე, მათე ბერაძე და ნატალი ბოხუა, ოჯახის წევრი და ასევე თარჯიმანი. დილა მშვიდობისა, ბევრი ვართ, ყველას მოგესალმებით. დილა მშვიდობისა, მეგობრებო. აი, სასიამოვნო თემაზე უნდა ვისაუბროთ. მე უპირველეს ყოვლისა, თაკო. მე რომ მაინც ესე იგი ფეხს ვუწყობს, ყოველთვის დილა მშვიდობისა საქართველოს კარი ღია მსგავსი ტიპის სოციალური თემების. ეს ხათაშორის მაყურებელს აქვე ვეტყვი, რომ ნინო არის ის გამოკვეთილი პერსონაჟი ჩვენს გუნდში, რომელიც ყოველთვის განსაკუთრებით ინტერესდება ხოლმე მსგავსი თემებით და მას ყოველთვის ბრწყინვალედ გამოსდის ეს და ამ შემთხვევაში ეს უკვე წარმატებაა, ერთი კიდევ წინ გადადგმული ნაბიჯი, რომელიც დარწმუნებული იყავით, რომ თქვენზე ნაკლებად არ გვიხარია, თუ მეტად არა. მადლობა ძალიან. მოდი, ვიდრე ფილმზე ვისაუბრებდეთ და ვიდრე ბერაძეების ოჯახსაც გავიცნობდეთ, მანამდე ქალბატონ დიანას ვკითხოთ და მასთან დავიწყოთ ინტერვიუ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც ალბათ ყველაზე კარგად და მკაფიოდ შეგიძლიათ გვითხრათ, როგორია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მათი ოჯახების სოციალური მდგომარეობა და ცნობიერების ამაღლების კუთხით, რა მდგომარეობაა ჩვენ საზოგადოებაში აი ამ საკითხებთან მიმართებაში. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. მაგ ჯორჯიას სახელით მადლობას გიხდით თემით დაინტერესებისთვის. როგორც თქვენ ახსენეთ, რიგით მეორე წელიწადი რაც ვატარებთ აღნიშნული კონკურს, მოკლე ფილმების კონკურს და ერთ-ერთი მიზეზიც რატომაც გადაწყვეტა ორგანიზაციამ, რომ აღნიშნული ფორმატით გამოეხმაუროს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საჭიროებებს, გახლავთ ის, რომ სწორედ რომ კვლევებმა მაგვიჩვენა, რომ საზოგადოების ინფორმაციის მთავარ წყაროს სწორედ წარმოადგენს ისეთი სოციალური მედია პროდუქტები, როგორიც არის ფილმები, ფოტოკონკურსები და ასე შემდგომ. შესაბამისად, მოსახლეობის ნახევარზე მეტი ინფორმაცია სწორედ ამ მედია პროდუქტების საშუალებით გებულობს. მათთან საკომუნიკაციო წყარო, დღევანდელი ჩვენი დილის შეხვედრაც რეალურად ეხმარება საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას ამ მიმართულებით. მეორე წელიწადია უკვე რაც კონკურს ვატარებთ, წლევანდელი კონკურსის ჩვენი ჟურის მიერ შერჩეული ფავორიტი ფილმი არის ყველგან ერთად ვართ, ბუნებრივია, რომელიც საოცრად გამოხატავს ზოგადად თემში და სოციუმში არსებულ დამოკიდებულებებს. კარგ მაგალითს პატარა მოდელს წარმოადგენს, თუ როგორ შეიძლება ოჯახი, სადაც ფიქსირდება და განიცდის შეზღუდულ შესაძლებლობას ფლიანად ოჯახი, წარმოდგენილი არის ბავშვი, რომელიც თავის მხრივ განსხვავებული არის, განსხვავებულია და ცდილობს ოჯახს დაეხმაროს იმ ბარიერების გადალახვაში, ხილული თუ ხილავი ბარიერების გადალახვაში, რომელთანაც ოჯახს ყოველდღიურად უწევს გამკლავება. დიანა, აქ მინდა ჩაგეკითხოთ. დიანა, ახლა საუბრობს მაყურებელს ვერ ვიმ არის 12 წლის მათე, რომელზეც საუბრობდით. მათეზე ჩვენ უფრო ვრცლად ვისაუბრებთ აუცილებლად. წლების
გასვლასთან ერთად საჭიროებები მდგომარეობა იცვლება და გარკვეულწილად ვითარდებით და რაღაცები სწორდება, ხო, და გამოსწორების გზას ადგას. წელს რა იყო მთავარი სათქმელი რეჟისორების, რომლებმაც გაამახვილეს ყურადღება სხვადასხვა საკითხებზე? იცით, სხვადასხვა ჟანრის ფილმი შემოვიდა, რეალურად კონკურსი ღია არის, როგორც მხატვრული, დოკუმენტური, ასე ვთქვათ, ანიმაციური ტიპის ფილმებისთვის. სპეციფიკა არის, ყველა რეჟისორი თავის თვალით ირჩევს და თემატიკას, რაზედაც უნდა ყურადღების გამახვილება, თუმცა რადგანაც ჟურის წევრები ვართ წარმოდგენილი როგორც თავად თემის წარმომადგენლები, ასევე რეჟისორები, რეალურად ჩვენთვის გადამწყვეტი, ასე ვთქვათ, მიზანი, რასაც ვარჩევთ ფილმიდან, არის ის, თუ როგორი არის, ვთქვათ, პერსონაჟი, როგორი არის ხედვა და რაც თავარია, რადგანაც ეთიკურად არის და სწორად ვთქვათ, მესიჯები წამოსული, რომელიც თავად თემში არსებობს. მიმართულება სხვადასხვა იყო, ბუნებრივია, თუმცა აღნიშნულ ფილმში ფიქსირდებოდა სწორედ ის, რომ მრავალფეროვანი კუთხე წარმოაჩენდა როგორც საზოგადოებაში არსებულ სტიგმას და დამოკიდებულებას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მიმართ, ასევე თავად თემი რას განიცდის ყოველდღიურ ცხოვრებაში. სწორედ ასე ვთქვათ, მრავალფეროვანი წარმოგების გამო აი შეირჩა აღნიშნული ფილმი წლევადელი წლის გამარჯვებულად. რას განიცდის თავად თემი და რა როგორია ცხოვრებისეული გამოწვევები, ამის შესახებ ქალბატონ თამარს აუცილებლად ვკითხავ. მანე უნდა ნინო შენთან მინდა გადმოვინას, იმიტომ რომ შენ ხარ ის ადამიანი, რომელმაც აი 8 წუთში ძალიან მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი სათქმელი და გზავნილი გააგზავნე, როგორც აი ქალბატონმა დიანმა და აღნიშნა. მოგვიყევე, როგორ შეარჩიეს ადამიანები შენი ფილმისთვის გმირები, როგორ იპოვა ისინი და რატომ შეაჩერე მათზე არჩევანი? დილა, მშვიდობის. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ძალიან უცნაურია, რომ სტუმარი ვარ თქვენთან და არა ჟურნალისტი, ეს უნდა აღვნიშნო აუცილებლად და არ ყოფილა მარტივი. რაც შეეხება უშუალოდ ფილმს, თავიდანვე ალბათ სწორი იქნება თუ ვიტყვი, რომ მიზანი იყო შეგვერჩია ისეთი ადამიანები, ან ადამიანი თუნდაც, რომლის ხმაც ისმოდა ყველაზე ნაკლებად. პირდაპირ თუ გადატანით იმ მნიშვნელობით, ვინაიდან მე ყოველ შემთხვევაში იშვიათად მხვდებოდა იმ ადამიანების ისტორიები, იმ შიშმ პირების ისტორიები, რომელიც დაკავშირებულია სმენის არქონასთან. და ყოველთვის მქონდა ყოველ შემთხვევაში სურვილი, რომ თუნდაც ჟურნალისტური მიმართულებით სიუჟეტის კუთხით გამიშუქებინა, მაგრამ ამ შემთხვევაში არსებობს პირდაპირი ბარიერი, ანუ ვერბალური, როდესაც გიჭირს კომუნიკაცია თუნდაც თარჯიმანის გარეშე და ეს აბრკოლებს გარკვეულწილად ამ თემთან კომუნიკაციას, მაგრამ გადავწყვიტეთ, რომ იყო ეს ის დრო და შანსი, შესაძლებლობა, რომ გამოგვეყენებინა და აუცილებლად მადლობა უნდა გადავუხადო საქართველოს პირთა კავშირს, მას დავუკავშირდით ხოლმე, რომ იცით, აი ასეთი ამბავია, ვიღებთ ფილმს და თქვენ უკეთ იცით, ვინ შეიძლება რომ იყოს ჩვენი ფილმის გმირი და ასე აღმოჩნდით ბერაძეების ოჯახში. კი, პირველი გაოცება იყო ზუსტად ის ფაქტი, როდესაც ოჯახში დაგხვდა მათე, რომელთან პირველი კომუნიკაცია დავამყარეთ და რასაც ჩვენ მეუბნებოდით, მათე უთარგმნი და უხსნი და მე ოჯახის ყველა წევრს და ეს რამდენიმე კვირა, რაც გავატარეთ ოჯახში ფილმის გადაღებების დროს, იყო ჩვენთვის ალბათ ყველაზე დიდი ინფორმაციის მომცემი, რადგან უშუალო კომუნიკაცია გვქონდა და უშუალოდ დავინახეთ ყველა ის პრობლემა, რაც ამ ადამიანებს ამ თემს შეიძლება ჰქონდეთ. ხო, ეს ოჯახი წარმოადგენს რაღაც პატარა საზოგადოებას, რომელიც გვაჩვენებს, რა პრობლემა აქვს მის არმქონე ადამიანებს და დეტალებშიც კი მჟღავნდება ეს პრობლემები, რა თქმა უნდა, უკეთ თავად ისაუბრებენ. უბრალოდ თავი არის, რომ გარდა ჩემი აზრით იმისა, რომ ჩვენ უნდა გქონდეს მიმღებლობა, ასევე არ უნდა უგულებელყოთ ის საჭიროებები, რაც ამ ადამიანებს აქვთ, რაც აუცილებელია, რომ იყოს უზრუნველყოფილი. და მათეს ვკითხოთ, ხო, ალბათ. მათე არის მთავარი რგოლი ოჯახში, რომელიც გარკვეულწილად აკავშირებს საზოგადოებასთან ურთიერთობაში თავის ოჯახის წევრებს. როგორ ახერხებ ამ ყველაფერს და რა არის შენი ყველაზე დიდი სურვილი და სათქმელი, რომ გითხრა ჩვენ და უთხრა შენს მაყურებელს? დილა, მშვიდობისა. დილა, მშვიდობისა.
მე ამ საქმეში უკვე ძალიან დიდი დროა ვატარებ, აი ვითარგმნი ჩემ ოჯახს, ანუ მიჩვეული ვარ და ჩემთვის ეს არის ძალიან მარტივი და ჩემი დიდი სურვილი არის რომ აი თარჯიმანი იყოს ყველგან და აი სულ დედასთან ახლოს ან ყრუებთან ახლოს, რომ უფრო მარტივად გაიგონ ამ საქმეებში და ასეთ რაღაცებში. მაგრამ რა არის შენი თავი სურვილი? რა გინდა რა ყველაზე მეტად? ასეთ ფიქრობ ხშირად? აი მინდა რომ მოხდეს, გამოსწორდეს, არ ვიცი. აი მინდა რომ გამოსწორდეს, აი ყველა ყრულ მოლაპარაკე გახდეს. აი ეგ მინდა მეტი არაფერი. ჩვენს გიერთდებით ამ სურვილში ნამდვილად და ჩვენ დიდი სურვილიც არის ეს. ალბათონ თამარ, ალბათ თქვენ ყველაზე კარგად იცით აი ამ პრობლემების, იმ საჭიროებების შესახებ, რომელიც დღეს მიუხედავად იმისა, რომ დრო გადის და გარკვეული პროგრესი არის, მაინც არსებობს საზოგადოებაში და რომ გვითხრათ აი ეს გზავნილები რომ გააკეთოთ მაყურებლის წინაშე. დილა, მშვიდობის დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველად ვარ ზოგადად ესეთ სიტუაციაში და მადლობა ყველას. მე ერთი გზავნილი მაქვს, ერთადერთი რაც გვიჭირს, თარჯიმნების პრობლემა არის ზოგადად. მეტი წილი აი ბავშვი მეხმარება ყველაფერში, მაგრამ არის ახლა მაინც ბავშვია და ბევრი რაღაც სიტყვები, სიტყვების მარაგი არ აქვს, რთული სიტყვებია და ანუ მაგდენს ვერ დავავალებ ბავშვს, რომ ბავშვმა და აი ერთადერთი, რასაც ის კი ბევრს აკეთებს, ყუთა კავშირი ბევრს გვიკეთებს და ძალიან ყმაყოფილი ვარ ყველაფრით, მაგრამ აი ეს მინდა რომ უფრო ბევრად ბავშვებს მენა დაქვეითებულ ბავშვებს მეტი განვითარება იყოს, აი ტელევიზიებში მეტი თარგმნები, მულტფილმებში იყოს თარგმნა, ანუ უფრო მეტად განვითარება იყოს ბავშვებმაც აი ყველაფერში, რომ სადღაც აი მერიაშიც თარჯიმნები, ანუ მეტი წილი თარჯიმნების პრობლემა იყოს, რომ არ ვეხვეწოთ, რომ თარგმნა რაც გამოიკვეთა ჩვენ საქმელში, ეს არის რომ თარჯიმების პრობლემა და ჩვენ იმედს ვიტოვებთ ნამდვილად რომ ეს პრობლემა 100%-ით გადაჭრილი იქნება ძალიან მალე და ეს დისკომფორტი გაქრება ყველგან, აი ვთქვათ ყველა თქვა დაწესებულებაში და ანუ ჩვენ მეტად წილად გვიწევს ყოველთვისო აი ძებნა თარჯვნის, იმიტომ რომ არაცალიათ უკვე იმას უთანხმდები, ხან მე არამცალია და აი ეს ერთნაირად აი უფრო მეტი იყოს, აი ყუთა კავშირში ხო არისო, მაგრამ აი მეტი წილი რო იყოს თარჯვნების თავისთავად. ნუ გასაგებია თან აი ამ ასოხის მგებლობა შეიძლება ითქვას რომ კი პატარა მათე იღებს თავის თავზე დღეს და ისიც უნდა ითქვას რომ ეს ესე არ უნდა იყოს მომავალში, ბუნებრივია რომ ჩვენ იმეთ ვიტყოდეთ რომ ეს კიდე უფრო გაუმჯობესდება ეს მდგომარეობა. ეს აუცილებელიც არის. ბიჭებს გითხოთ ხო? მათთვის რამდენად საინტერესო აღმოჩნდა ამ ფილმზე მუშაობა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ კადრი არის თქვენთვის მთავარი იარაღი, რომლითაც ამბობს თქვენს სათქმელს. შესაბამისად ეს იარაღი ფაქტია რომ ეს ამ იარაღს აქვს ძალიან დიდი ძალა. სიუჟეტებს კი ყოველდღიურ რეჟიმში ამზადებთ. მაგრამ ეს რამდენად განსხვავებული იყო ამ მიმართულებით მუშაობა ამ შემთხვევაში? ზოგადად ამ თემასთან თან ახლოს შეხება იყო პირველი შემთხვევა ჩემთვის და ახალი სათქმელი საზოგადოებისთვის და ნუ პირველად ოჯახში რომ მივედით და რაღაცა საერთოდ არც კი ველოდი ისე კარგად მოგვერგნენ და რაღაცა ნუ მაქსიმალურად ბოლომდე გამოყვნენ, რომ ჩვენც შეგვიძლებოდა. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია რეალურად პერსონაჟები, მთავარი გმირები, რომლებიც მონაწილეობენ. და ჩვენ ვთვლობდით, რომ მაქსიმალურად კარგი გამოსულიყო. ის შეიძლება რაღაც პირობები იყოს ის რაღაცებმა ხელი შეგვიშალა, მაგრამ მაინც არ დაუნებდით და ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად კარგი გამოსულიყო და მე მგონი შედეგიც სახეზეა და ფაქტი სახეზეა. ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჯილდო თქვენი ფილმის არის. კი ბატონო, მადლობა, მინდა ოჯახს გადაუხადო ასე თბილად მიღებისთვის. რა ვიცი, მე მგონია რომ ერთად ჩვენ რაც გამოგვივიდა შედეგიც არის და რა ვიცი. და მე ერთადერთი რაც მინდა დავამატო ის არის რომ
რამას ქარჩავას ჩვენს ჯუზის მინდა უღმესი მადლობა გადაუხადებლად რადგან მის გარეშე ეს ფილმი ესეთი ხარისხიანი და მით უმეტეს წარმატებული არ გამოვიდოდა. მადლობა თქვენ, მადლობა ლაშა შენ, მადლობა გიორგის, მადლობა ნინოს, მადლობა თქვენ ყველას და მადლობა საზოგადოების ყველა იმ წევს, რომელიც ერთ პატარა აგურს მაინც დადებს იმისთვის, რომ იყოს პროგრესი და ყოველდღიურად გარკვეული წინ გადადგმული ნაბიჯი იყოს აი ამ ადამიანების ცხოვრების გასამარტივებლად. დავამატებ თუ გვაქვს დრო. მათე ამბობს ფილმში ციგივე ფრაზას, რაც ახლა თქვა, რომ მინდა რომ ყველა სმენის არ მქონე გახდეს მოლაპარაკე და ძალიან ბევრი ვიფიქრეთ ჩვენ მონტაჟის დროს დაგვეტოვებინა თუ არა ეს ნაწილი, მიუხედავად იმისა რომ არის ემოციური, არ არის ჩვენთვის ხო დღეს უკვე სწორი მიდგომა თითქოს, რადგან ვინაიდან მათ ეს არ შეუძლია რომ მთელი საზოგადოების ცნობიერება და მიდგომების შეცვალოს, მას უბრალოდ უნდა რომ გამოასწოროს ის პრობლემები, რაც დღეს მის ოჯახშია ჯერ და შემდეგ უკვე თემში, ხო და ეს იყო ერთგვარი ალბათ ჩემთვის ყველაზე მთავარი მესიჯი, რომ ამით მიმხვდარიყავით რამხელა პრობლემა არის ჩვენში ჯერ მიმღებლობის მიმართულებით თუნდაც და რამდენია ჯერ კიდევ სამუშაო, რომ ეს ცნობიერების ამაღლება უფრო და უფრო ფეხდაფეხდა ნაბიჯ-ნაბიჯს გამოსწორებადი, ამიტომ რომ წინ გადადგმული ნაბიჯები უკვე არსებობს მიმღებლობასთან დაკავშირებით, რაღაცნაირად მგონია რომ ყველაფერს ჯერ წინ გვაქვს და ერთობლივი ძალებით ჩვენ ამას აუცილებლად შევძლებთ. აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. მადლობა უნდა გითხრათ.